sunt fan. Arigatou. Nu mă draops. I sunt Kate. Ai scăpat sub controlul sclerozei? Anu s-a sășeris sub controlul sclerozei. I'm going to go to the operation. Ხტილი გათხელებულია. ხიალინური, მაგრამ ხტილი ხო გესმის, ხტილია რაღაცა გათხელებული. ადამიანური ენაზე აგიხსნეს რა გჭირს. Субкондралурат ხრის დიდი ბორცვის მიდამოში ისახება ერთი სიზრომის რაღაცა კისტოზური ჩანართია კიდე. კისტო? Субакромиалури бурсити. Да рао, ხა ჭირდება ოპერაცია. ეს მიდამოების გავლენა. Ikari infekcijas kera, შეიძლება დაჭიხდეს, განგრენა წავიდეს და მერე მოგაჭრო ხელი. მერე რა არის? მერე რა თავთან არის ახლა? თავთან არის ეს ყველაფერი. არა, არა, არა. სასაშიში, იმიტომ რომ ოპერაცია შეიძლება მაგის გამო დაჭიხდეს. ეს იწევს ძმების გაცვლას. ოპერაცია არის, ის თავთან არის, გასამწვანე. I'm going to go to the house.